ჩეჩნეთში ახალი 6 წესოფო ჩატვეტაძესთან ერთად საღამო მშვიდობის. რუსთავის საცურაო აუზი და პრეზიდენტის დაპირება მიხეილ სააკაშვილი რუსთავის ყველა წარჩინებულ მოსწავლეს დაპირდა, რომ ისინი საცურაო აუზით უფასოდ ისარგებლებდნენ. ახლა ირკვევა, რომ ეს შეღავათი 1000-ან მოსწავლეებზე მხოლოდ მე-5 კლასის ზევით გავრცელდება. აუზის გახსნაზე პრეზიდენტმა ისიც განაცხადა, რომ სპეციალური ფასდაკლება იმუხმედებს დევნილებისთვის, სტუდენტებისა და სოციალურად დაუცველი მოსახლეობისთვის. ჟურნალისტებმა კი დაარკვიეს, რომ შეღავათები საბიუჯეტო ორგანიზაციებში დასაქმებული პირები და მათი ოჯახის წევრებიც ისარგებლებენ. არის შეღავათები სახელმწიფო სამსახურში მყოფი მოქალაქეებისთვის. დავინტერესდით და თან აღნიშნავდა, რომ აი ამ შეღავათებით ამ დარჩენილ თანხას 50% სახელმწიფო სამსახურში მყოფ მოქალაქეებს უხდის ადგილობრივი თვითმმართველობა. მას ეკითხეს, რომ ძალა შევიდა დღეიდან, რომ მე-5 კლასიდან იღებენ ბავშვებს, მე-4 კლასიდან აღარო. და ამიტომ ხო, წარჩინებულად ვინც დაამთავრებს. და გუშინ, რა ვიცი, არაფერი არ უთქვია თამის თაობას და დღეს შემოვიდა ძალაშიო, რომ მე-5 კლასიდან მიიღებენ ბავშვებს მარტო. კასპის რაიონის სოფელ წინარეხში ქართული ოცნების აქტივისტები პოლიტიკური ნიშნით ზეწოლაზე საუბრობენ. დები მამასახლისები ამბობენ, რომ სოფლის გამგებელმა მაღაზიის მეპატრონეს მათთვის პურის დატოვება აუკრძალა. როგორც დები განმარტავენ, გამგებლის უკმაყოფილება ნაციონალური მოძრაობის დეპუტატთან შეხვედრის დროს მათ მიერ გამოთქმულმა კრიტიკულმა მოსაზრებებმა გამოიწვია, რაც გამგებელმა მათთან საუბარში თავად აღიარა. მასალა საინფორმაციო სააგენტო ქართლიჯი ავრცელებს, რა მოხდა რეალურად სოფელში და რას ამბობს გამგებელი. რეპორტაჟი წინარეხიდან ნახეთ მთავარ გამოშვებაში 9 საათზე. აბსურდის თეატრი, არ ვიცი სადამდე მივიდნენ ეს ნაციონალური მოძრაობა, რომ ადამიანს ელემენტარულად საარსებო პურის მაღაზიის გამყიდოს აუკრძალეს ჩემთვის პურის მოწოდება, იმიტომ რომ მე ვარ ოპოზიციონერი. მე რა პური უნდა უგზავნოს? პური არა 40-დან და იყიდოს სადაც უნდა. უბრალოდ საუბარი ქონა ჩვენმა, მე არა მოხდეთ, მაგრამ მაგე სუ ოპოზიციაში არის, სუ ყველთვის 23 წლიდან მუშაობ. ხალხისთვის, ამ სოფლისთვის. სუ პატარა ბავშვი უნდა ვიცხოვროთ, მუშაობ. და სირცხვილია ზოგიერთები დღეს ეგრე ოფისებიდან ჩემშრომელს. რამდენიმე საათია ოზურგეთში ჩვენი გადამღები ჯგუფი უშედეგო ცდილობს დაადრინოს ოზურგეთის მკვიდრი ზაირე ჭედიას ადგილსამყოფელი. ის დღეს დილით პოლიციაში დასაკითხად წაიყვანეს. ერთ-ერთი ვერსიით ჭედია ბათუმშია გადაყვანილი, ამ დროისთვის ოჯახს არაფერს ატყობინებენ მისი ადგილსამყოფელის შესახებ. ჭედიების ოჯახს რამდენიმე დღის წინ გლობალ ტივის სატელიტური თეფშები დაუმონტაჟეს. როგორც ცნობილია, გლობალის ოფისების დაყადაღების შემდეგ პოლიციამ მისი აბონენტების დაკითხვის პროცესი დაიწყო. დღეს დილიდან პოლიციამ ოზურგეთში ქუთაისის ქუჩა კარდაკარ ჩამოიარა და ისინი მოსახლეობას პოლიტიკური შეხედულებების შესახებ უსამენ შეკითხვებს. სამართალდამცავები როდის მოვიდნენ? ეხლა იყო ეს საათის ხო. და რა გიქხნენ, რომ მოვიდნენ, არ გიქხნენ? ნუ წევრი ხო ახალ ოცნებისებრი, არაფერი ოცნებისებრი არა ვარ, პირიქით. პარჩევნებო, სადაც ამიშას პირველი გეგოვარდი, იქნებ ყველა მოგვეცა. დიახ. ოცნებისი აქვს ამას. რატო დაიწყით ანტენაზე? ოცნების კითხვა გამისვენ. ხო, მოხდა ხო ახალ არა, უფრო და ანტენაზე მევიდნენ და გასარგებია მაინც საქმეოდოსიო. გითხრეს, რომ ანტენები და რო დაგითხეს, რა გითხრეს? დაგიდგავს და ხმა მოგვეცით თუ ისე უბრალოდ დაგიდგეს და ჩვენ ვთხარით, რომ ჩვენი ნებით. რომ მოვაწერე ხელი, ხო წარმოგიდგე რა, ზემო მოვაწერე. ხო, გადავიხდი კაცო, ვირას გაჩუქებს, ასე ივანიშვილი გაჩუქებს და არც არავი. ასე რომ აჩუქებს ივანიშვილი ახლა მილიარდები გარეთ. მაგრამ ფულსაც არ იყო აქ საუბარი, ხელშეკრულება რომ დაგვიტოვენ, ჩვენ ვიცით მერე რა მოხდება, ვთქვათ, გათვითცნობიერებულები ვართ თუ არა. ახლა აქ საჩუქარზე არ უთქვიათ, ეს თქვენი საჩუქარია და აიღეთ ეგეთი წარყოფილი. მოვიდნენ თუ გნებავ, დაგიდგავთო, ამათი ინფორმაცია ეს იყო მეტი არაფერი. სავალდებულო ტრანზიტი მომავალ კვირას პარლამენტში მასთერისთან დაკავშირებული განხილვები დაიწყება. საკანონმდებლო ინიციატივას მართველი გუნდი ბიუროს ხდომაზე წარმოადგენს. კანონის დამტკიცების შემთხვევაში ყველა საკაბელო ტელევიზია ვალდებულია თავის ქსელში ყველა ტელეკომპანია ჩართო. შესაბამისი ინიციატივით პარლამენტს კამპანია ეს შენდეხებას მონაწილე ორგანიზაციებმა და ჟურნალისტებმა წარუდგინეს. ამ საკითხზე მართველი გუნდის თანხმობა გუშინ პარლამენტის თავმჯდომარემ დაადასტურა. დღეს კი დავით ბართლაძემ ამასთან დაკავშირებით კიდევ ერთი კომენტარი გააკეთა. აუწყებლის ჩართვა კაბელში, ეს არის კომერციული შეთანხმება, რომელიც წარმოადგენს ორი კომერციული სუბიექტის მოლაპარაკების თემას. ამიტომ ზოგადად სახელმწიფოს მხრიდან ასეთ თემაში ჩართვა ჩვენი შეფასებით იქნებოდა არასწორი. მაგრამ არსებობს ერთადერთი გამონაკლისი ამ პრინციპიდან. ეს გამონაკლისი შეეხება საარჩევნო პერიოდს, როდესაც საზოგადოების განსაკუთრებული მნიშვნელობის და განსაკუთრებული ყურადღების საგანს წარმოადგენს სწორედ ინფორმაციის ხელმისაწვდომობა.
Policy's raid მასაკართველოში პოლიტიკური დაძაბულობა გაამწვავა ასეთი სახელწოდებით აკვეხნებს სტატია სარგენტო როიტერი, სადაც კომპანია Global Contact Consulting-ის ირგვლივ განვითარებული მოვლენებია აღწერილი. საქართველოს პოლიციამ ხუთშაბათს დააყადაღა თანამგზავრული ანტენები იმეჭვის საფუძველზე, რომ კომპანია ანტენებს არჩევნებში ბიძინა ივანიშვილის კოალიციის გამარჯვებისთვის არიგებს. ამ ფართმა საპარლამენტო არჩევნების წინ დაძაბულობა გაამწვავა. პოლიციამ დააყადაღა ივანიშვილის ძმის კუთვნილი კომპანიის მიმღებები და დაიწყო გამოძიება მოსყიდვის ბრალდებით. ჩაულებისთვის საჩუქრის გაკეთება შეიძლება ისე იყოს აღთქმული, როგორც კანონის დარღვევა, რადგან კოალიცია ქართული ოსნება პრეზიდენტ მიხეილ სააკაშვილის მმართველი პარტიის კონკურენტია. 56 წლის ბიზნესმენმა ივანიშვილმა შეცვალა კავკასიის ამ ქვეყნის პოლიტიკური ლანდშაფტი და დანაწევრებული ოპოზიცია თავის კოალიციაში გააერთიანა, წერს როიტერი. უკანასკნელ დღეებში თბილისის ქუჩებში ვრცელდება ანონიმური მოსაწვევები კონფერენციაზე ღმერთის სიტყვა სულიწმინდა განკურნება, რომელიც 23 ივნის სასტუმრო ამბასადორში გაიმართება. ასევე ვრცელდება პლაკატები, რომლის თანახმად 23 ივნის მაჰარიშის მედიტაციის ცენტრი და დევიდ ლინჩის საქველმოქმედო ფონდი ღია კარის დღეს აწყობენ. საპატრიარქო მოსახლეობას აწყობინებს, რომ ქუჩაში მოწოდებული ერთი შეხვედრით გაურკვეველი წარმოშობის ფურცლების თუ ბროშურების უკან, როგორც წესი, საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესიის მოწინააღმდეგე, რომელიმე სერტა დღეს. ამბასადორმა საკონფერენციო დარბაზზე ჯავშანი გაუუქმა ორგანიზაციას, რომელიც საქართველოს გაერთიანებული სამოციქულო ეკლესიის სახელს ატარებდა. და შეხება მეორე შეკრებას მაჩაბლის 7 ნომერში კი ჩვენს რადამგებ ჯგუფს განომარტეს, რომ დღეს იქ მხოლოდ სტრესის მოსახსნელად მედიტაციისთვის იყრიბებიან. Программа нашего центра. Кони медитации, техника, райме чуевების, აღირებულებების შეცვლას არ მოიწყოს. მას რწმენაც კი არ ჭირდება. აქედან გამომდინარე, ჩვენ ვერ ვიქნებით ვერანაირი სექტა, მით უმეტეს ტოტალიტარული, которая даже не требует веры. ამ თემაზე მუშაობს ჩვენი გადამღები ჯგუფი და ვრცელ რეპორტაჟს ნახავთ მთავარ გამოშვებაში. მთავარ გამოშვებაში თქვენ ასევე იხილავთ. ბარატის ტაძრის ტერიტორიაზე ლიფტი აღარ დამონტაჟდება, ძეგლის მეორე სართულზე კი შუშის იატარს აღარ გამოიყენებენ. ამ შეთანხმებას გუშინ კულტურის სამინისტროში გამართულ შეხვედრაზე მიაღწიეს. საპატრიარქოს პრესსამსახური სპეციალურ განცხადებას ავრცელებს, სადაც ნათქვამია, რომ ტაძრის დასავლეთ მკლავის პროექტის ავტორი, არქიტექტორი ანდრია ბრუნო გაგებით შეხვდა ეკლესიის მოთხოვნას და მხარი დაუჭირა ბარატის ტაძრის დასავლეთ მკლავში შუშის ნაცვლად ისეთი მასალის გამოყენებას, რომელიც არ დაარღვევს ეკლესიის ინტერიერს. მაქსიმალურად მიმსგავსებული იქნება ქვის ფაქტურასთან და შეიძლება სამებრ დაუმახინჯებლად აღადგენს ტაძრის შიდა სივრცეს. ანდრია ბრუნომ რამდენიმე დღეში უნდა წარმოადგინოს პროექტის ახალი ვარიანტი. ცხადია, ეს პრეზენტაცია ადრე რომ ყოფილიყო და საპატრიარქო საქმის კურში ყოფილიყო ჩაყენებული, მაშინ ცხადია სხვაგვარად წარიმართებოდა ეს საქმე. მაგრამ მადლობა ღმერთს, აქ იყო პრეზენტაციაც, აქ იყო კითხვები, აქ იყო შემდეგ დიალოგიც ამ არქიტექტორთან. და რაც ყველაზე სასიამოვნოა, არქიტექტორი წამოვიდა ყველა ჩვენ წინადადებაზე. პირველი რაც ხდება, ეს იქნებოდა დაგხვდებოდა, ეს იქნებოდა შუშის იატაკი, პატრონიკე გადახურული შუშის იატაკით და ქვემოდანაც შუშა იქნებოდა. ანუ პირველი ეს იქნებოდა შემამზადებელი და შემდეგ ხდებოდი ტაძრის საერთო სივრცეში. აი ეს იყო ჩვენთვის მიუღებელი. უნებრივია პატრიარქი მონდომებულია რომ განახლდეს მაგრამ ეს არესტავრაციო სამუშაოები, იმიტომ რომ ამ წუთას ჩვენ უბრალოდ გავჩერდით ეს იყო ტაქტის და პატივისცემის ნიშნად და როგორც კი საბოლოო ესეთი და ეხა მაგით დაარდება თუ ხდებით პრეზენტაცია, ამის შემდეგ უნებრივია ჩვენ გავაგზელებთ, იმიტომ რომ ამის შეჩერება არის ეს არის თითქმის დამთავრებული და მე ამის შეჩერება არის აბსოლუტურად გამომართლებელი რაღაც, იმიტომ რომ ეს პროექტი მეორე არის უმაღლესი კატეგორიის პროექტი, რომელიც და ყველა ამითი ვიამაღებ. გერმანელი კონსტიტუციონალისტების განმარტებით დაუშვებელია ერთი ადამიანის გამო საკონსტიტუციო ცვლილებები. კონტრასიგნაციის ინსტიტუტი, ევროპული გამოცდილება და ქართული პერსპექტივები კონსტიტუციონალიზმის კვლევისა და ხელშეწყობის რეგიონალური ცენტრის ორგანიზებით თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში ორდღიანი კონფერენცია გაიხსნა. მაშინ ქართულ სპეციალისტებთან ერთად გერმანელი და უკრაინელი კონსტიტუციონალისტები მონაწილეობენ. ნახელვის მთავარი თემა საკანონმდებლო აქტებზე თანახელმოწერას ეხებოდა. 2013 წლიდან საქართველოში პრეზიდენტის უფლებები მცირდება და პასუხისმგებლობა პრემიერს ეკისრება. კონსტიტუცია არის ზოგადი დოკუმენტი, რომელიც ზოგად მიმართულებებს განსაზღვრავს და ის არ არეგულირებს ერთეულ შემთხვევებს. შესაბამისად, ის იშვიათად უნდა შეიცვალოს. არ შეიძლება საკონსტიტუციო ცვლილება მიმართული იყოს ცალკეულ შემთხვევაზე. უნდა გავითვალისწინოთ კონსტიტუციის ღირებულება და მნიშვნელობა. ეს არ არის კანონის საგზაო მოძრაობის შესახებ. ამიტომ ასეთი აქტის ხშირი ცვლა დაუშვებელია. კონსტიტუციის ხშირი ცვლა
და მეტადრე მისი მორგება ერთ კონკრეტულ პიროვნებაზე, ну, არტერია, თქმა უნდა, ბიჯინა ივანიშვილი რომ არის ეს ნორმა, მაგრამ ხო ვიცით რისთვის არის გაკეთებული ეს, ხო? რა თქმა უნდა, არასასურველი არის, მაგრამ მე ვთვლი რომ ამ შემთხვევაში ეს ნოვაცია ამართლებს თავის მიზანს. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მიერ გამოქვეყნებულ ანდარის მედიკამენტების ბაზრის შესახებ ლიდერი ფარმაცევტული კომპანიები არ ეთანხმებიან. ავერსის, GPC-სა და PSP-ს დამფუძნებლები ორგანიზაციის კვლევას ერთხმად უპირისპირდებიან და აცხადებენ, რომ შედეგები ხელოვნურადაა გაზრდილი. მონოპოლიური პოზიციის მოსაპოვებლად სამივე კომპანია კარტელურ ურთიერთგარიგებას კატეგორიულად უარყოფს. კომპანიები იმპორტირებულ მედიკამენტებზე ორმაგი ფასნამატის შესახებ კვლევაში ნაჩვენებ მონაცემებსაც არ ეთანხმებიან და ამტკიცებენ, რომ მოგების მარჟა 25-30 პროცენტის ფარგლებში მერყეობს. იქნა მიღებული ცვლილება კანონში, ფარმაცევტულ კანონში, შეიძლება გახდა იმპორტი ნებისმიერი ქვეყნიდან. ეს ყოველდღიურ რეჟიმში ხდება ამის მოძიება და შეგიძლიათ ალბათ თუ ვინმე ეს რაღაც პატარა მონიტორინგს გააკეთებს სააფთიაქო ქსელში, მაგრამ ყოველდღიურად ხდება ფასების შეცვლა. არის ნამდვილად ეჭირო არაკვალიფიციურია. მე არ ვიცი რამდენად არის მიზანმიმართული, მაგრამ ამ კვლევაში ისი ჩანს, რომ მაინდამაინც ვიღაცას არსიამოვნებს, რომ საქართველოში არის ადგილობრივი წარმოება და ის რო ადგილობრივი წარმოების წილი თანთან იზრდება და მცირდება უცხოური მედიკამენტების წილი. კახეთში ჰიბრიდული სიმინდის პროექტის მონაწილე უსახლკაროდ დარჩა. ბაკურციხეში მცხოვრებმა ნოდარ ლუაშვილმა ჰიბრიდული სიმინდის წარმოების ხელშეწყობის პროგრამაში ჩართვის და უხვი მოსავლის მიღების მიზნით რასულ წელს 10 ჰექტრამდე ნაკვეთი იჯარით აიღო. აღებული სესხით მიწა დაამუშავა სოფლის მეურნეობის კორპორაციასთან, კონტრაქტით გააფორმა და სათესლე სიმინდის მიღებას ელოდებოდა. კორპორაცია მის მოატყუა და სიმინდი აღარ მისცეს, გლეხმა სესხის გადახდა ვეღარ შეძლო. კუშინის პოლიციის ძალით მოხუც მშობლებთან ერთად სახლიდან გამოასახლეს. შედახსენებს სოფლის მეურნეობის მინისტრომ სიმინდის წარმოების ხელშეწყობის პროგრამა 2011 წლიდან დაიწყო. პროგრამა სოფლის მეურნეობის კორპორაცია ახორციელებდა და მისი მიზანი იყო საქართველოში სიმინდის მოსავლიანობის და ხარისხის ამაღლება. სიმინდის წარმოების ხელშეწყობის პროგრამის ფარგლებში მოხდა კრედიტების დაცემა და ამ კრედიტების უზრუნველსაყოფად თითოეულ გლეხს საცხოვრებელი სახლი ბანკში აქვს შადებული. რა ელით ჰიბრიდული სიმინდის პროექტის მონაწილე გლეხებს ნახეთ ჩვენს მთავარ გამოშვებაში 9 საათზე. არც სახლი მაქვს, არც კარი მაქვს. აი ახლა იგი ჩემი ხედავთ ბარგსაც ახედავს უყოლეთ. გავალდა ვიქნები ქუჩაში და ალბათ ეს საქართველოს თავრობის მოთხოვნა რომ ესე დარჩენ ქუჩაში ხალხი. ცდილობდი რაღაცას გემეკეთებინა, ჩემი ოჯახის მესარგებლად და ბოლოს ოჯახი არ ვასარგებლე. პირიქით დავჭი ქუჩაში. სხვა სახლი არ გაქვთ ხო სადმე? აა რა უნდა ქნათ? ყველა რუბეში გავალდა გავაცნე ლამები რა უნდა. დასასრული არ სადარა გვაქადა რა იქნება არ ვიცი სიცხეები იქნება ალბათ სადმე. აჭარაში თურქული ექსპანსია მიმდინარეობს. დღეს პოლიტიკოსები ბათუმში იუნკერების საფლავთან შეიტრიბნენ. ჯონდი ბაღათურიამ, კახა კუკავამ და სახალხოკრების წევრებმა 1921 წელს დაღუპული ჯარისკაცების განსასვენებელთან სასტუმროს მშენებლობა გააპროტესტეს. მათი ინფორმაციით საფლავთან მშენებლობის დაწყებას თურქული კომპანია გეგმავს. ბათუმში შეტრებილებმა ადგილობრივთა დასაქმების პრობლემებზეც ისაუბრეს. პოლიტიკოსების განცხადებით აჭარის ტერიტორიაზე დასაქმებული ადამიანების 90% თურქეთის მოქალაქეა. ჩვენი მიზანია აჭარის ტერიტორიაზე პოლიტიკური სპექტრის და საზოგადოების სრული კონსოლიდაცია, რათა აჭარა გაიწმინდოს იმ ანტიქართული ძალებისგან, რომლებიც ახლა მოქმედებენ საქართველოში და განსაკუთრებით აჭარის ტერიტორიაზე, რომლებიც ცდილობენ თავის დროზე რომ იუნკერების საფლავზე დაედგათ აზიზიას მეჩეთი. არანაირი პროტესტი ჩვენ არ აგვაქვს იმის წინააღმდეგ, რომ ქართულ მუსულმანებს ჰქონდეთ მეჩეთები და თავისი სალოცავი ადგილები, მაგრამ ამას არანაირი შეხება თურქეთის რესპუბლიკის მთავრობასთან და თურქეთის რესპუბლიკის ფინანსებთან და თურქეთის დამპყრობელი სულთნის სახელთან არ უნდა ჰქონდეს და პოლიცია ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი ზვია ძიძიგური დმანისის რაიონის სოფელ ყარაბულახის მოსახლეობაში ხვდა ადგილობრივების ინფორმაციით სოფლის მიმდებარე საძოვრები ყარაბულახის საკრებულოს თავმჯდომარემ ორგუ ჯანგირმა მეითვისა და ადგილობრივებს მიწით სარგებლობას უგზავნეს. სოფელ ყარაბულახის მაცხოვრებლები სასმელი წყლის უგზოობისა და ადგილობრივი ამბულატორიის პრობლემებზე საუბრობენ.
ვანისის რაიონში, სოფელ ყარაბულახში, ისევ მიწების პრობლემა, ისევ გაურკვეველი ბობოლები, რომლებმაც მიწები წაიღეს სოფლის, ისევ უწყლობის პრობლემა და აქ აზერბაიჯანელები ცხოვრობენ ძირითადად და ისინი ამბობენ, რომ სასმელი წყალი მათ პრაქტიკულად აქვთ იმდენად დანაგვიანებული, რომ ქვეწარმავლები დაცურავენ იმ წყალში, საიდანაც ისინი სასმელ წყალს ღებულობენ. ადრე გვქონდა 1500 ჰექტარი საძოვრები, საკრებულო მწაგვართვა 500 და სხვადასხვა რაიონებზე ყიდის, ჩვენი საქონელი კი შიმშილობს. არ ვიცით საწავიდეთ, ვის მივმართოთ. სოფელში გვაქვს ასევე წყლის პრობლემაც, არავინ ყურადღებას არ გვაქცევს, თუ არის საშუალება დაგვეხმაროს ვინმე. ვინადდენს ჰაერის რა ტემპერატურას უძლებენ თბილისში მგზავრები? შპს თბილისის მიკროავტობუსში ამბობენ, რომ კონდიციონერების ჩართვა სამარშრუტო ტაქსებში ივლისსა და აგვისტოში დახდება სავალდებულო. კომპანიის დირექტორის რილად ჯაბიშვილის განცხადებით, კომპანიამ შეისწავლა ბოლო 30 წლის განმავლობაში თბილისში ტემპერატურის სტატისტიკური მონაცემები და აღმოჩნდა, რომ ივლისსა და აგვისტოში ტემპერატურა 5-6 გრადუსით მაღალია. ლეიბორისტების თქმით, ხელისუფლებას მოსახლეობისთვის რილი ჰაერით ენანება. პარტიაში ამბობენ, რომ სამარშრუტო ტაქსების 80 თეთრამდე გაზვირების ერთ-ერთი მოტივი კომფორტული მგზავრობა იყო. ლეიბორისტები მოსახლეობას მოუწოდებენ იმ სამარშრუტო ტაქსებში, სადაც არ იქნება ჩართული კონდიციონერების სისტემა, არ გადაიხადონ მგზავრობის საფასური. ღოლები საწვავის ეკონომიის მიზნით ართავენ დღეს კონდიციონერებს მიკროავტობუსებში და თბილისელებს უწევთ აი ამ სიცხეში მგზავრობა და აი ეს არაკომფორტულ გარემოში ყოფნა. თბილისელებს მინდა ვთქვა, იმ მიკროავტობუსებში, სადაც არ იქნება ჩართული კონდიციონირებული ჰაერი, კეთილი ინებოდა არ გადაიხადონ აი ეს 80 თეთრის გადასახადი. რომ შესწავლილი იქნა ქალაქ თბილისში ბოლო 30 წლის სტატისტიკური მონაცემი ჰაერის ტემპერატურის და აღმოჩნდა, რომ ყველაზე ცხელი პერიოდი ივლისი-აგვისტო, სადაც მინიმუმ 5-6 გრადუსით განსხვავდება ჰაერის საშუალო ტემპერატურა უახლოეს თვეებთან შედარებით. პირველი ივლისიდან ვალდებულება გავრცელდება უკვე ყველა მძღოლზე და კომპანიის მხრიდან კაცრი გაკონტროლების მიზნით გამოყენებული იქნება სხვადასხვა ფერის სანქციები. დავით ბარათაძემ პარლამენტში ბირთვული კვლევების ევროპის ცენტრის დირექტორი მიიღო. შეხვედრაზე ცენტრსა და საქართველოს შორის თანამშრომლობის დეტალები და სამომავლო გეგმები განიხილეს. ცენტრის დელეგაცია საქართველოში ორდღიანი ვიზიტით იმყოფება, იჯდება შეხვედრების სამეცნიერო საზოგადოებასა და უნივერსიტეტის რექტორებთან. პარლამენტის თავმჯდომარესთან ჩვენ განვიხილეთ მეცნიერების განვითარების საკითხები, გავეცანით აქ მიმდინარე რეფორმებს და საქართველოს შეიძლება იყოს რეგიონალური ცენტრი არა მარტო ეკონომიკურ ასპექტში, არამედ უმაღლესი განათლებისა და მეცნიერების სფეროში. მეცნიერება არის ჩვენი პრიორიტეტი და თანამედროვე მეცნიერების განვითარება შეუძლებელია, თუ არ იქნება ინტენსიური კონტაქტები უცხოეთთან. ამ თვალსაზრისით CERN-ი არის მსოფლიოში ყველაზე თანამედროვე და ყველაზე პრესტიჟული სამეცნიერო ცენტრი. კონკურსში მე მიყვარს პრესა თავისუფალი პრესის მხარდამჭერმა ორგანიზაციამ გამარჯვებულები დააჯილდოვა. კონკურსი დამწყებ ჟურნალისტებსა და ფოტოჟურნალისტებს შორის 15 მაისიდან 17 ივნისის ჩათვლით მიმდინარეობდა და მასში მონაწილეობა 23 ახალგაზრდა მიიღო. კონკურსანტებმა საკუთარი ნამუშევრები წარმოადგინეს თემაზე თავისუფალი პრესა და ისინი ორგანიზაციის ვებგვერდზე გამოაქვეყნეს. მოწონებული ნამუშევრებისთვის ხმის მიცემა ნებისმიერ მსურველს შეეძლო. გამარჯვებულნი არიან ლაიქების მიხედვით, მოწონების მიხედვით, მათ თავიანთი ნამუშევრები განათავსეს ჩვენს ვებგვერდზე და საკმაოდ სოლიდური ხმა აქვს ორივეს მიღებული. სასიამოვნო არის ის, რომ ორივე არის ჟურნალისტიკის ფაკულტეტის სტუდენტი. მინდა მადლობა გადაუხადო თავისუფალი პრესის მხარდაჭერის ორგანიზაციას და მას დამაჯილდოვეს ციფრული დიქტოფონით და იმედი მაქვს, რომ მექნება კიდეც გამოყენების საშუალება. ეთერში ახალი 6:25-ში მიმდინარე მოვლენები ღაზას სექტორში ისრაელსა და პალესტინას შორის შეტაკებები გრძელდება. პალესტინელების მტრიცებით ისრაელის სატანკო იერირს 4 წლის ბიჭი სიცოცხლე შეეწირა, მძიმედ დაშავდა ორი მშვიდობიანი მოქალაქე. ისრაელის თავდაცვის სამინისტრო პალესტინელი ბავშვის გარდაცვალებაში ტერორისტულ ორგანიზაციას ადანაშაულებს. ღაზას სექტორში შეტაკება ერთ კვირაზე მეტია გრძელდება. ორგანიზაცია ჰამასმა ისრაელის ტერიტორია დაბომბარა, სადაც თელავივის ავია იერიშები მოყვა.
ეგვიპტეში საპრეზიდენტო არჩევნების შედეგს ხვალგამოაცხადებენ. შედეგების გადადების გამო ქაიროში უკმაყოფილება მატულობს ტაჰრირის მოედანზე მუსლიმანი ძმების პარტიის ათასობით მომხრეა შეკრებილი. მომიტინგეებს ეჭვიათ, რომ სამხედრო საბჭო მუბარაქის მთავრობის წევრის აჰმედ შაფიკის დაპრეზიდენტებას ცდილობს. დემონსტრანტები არჩევნების შედეგის დაყალბებაზე საუბრობენ. საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტურში მოჰამედ მორსი და აჰმედ შაფიკი მონაწილეობდნენ. ორივე კანდიდატი თავს გამარჯვებულად აცხადებს. I disagree with this amendment. სამხედრო საბჭო მოქმედი მთავრობის შენარჩუნებას ცდილობს. სამხედროებს ძალაუფლებაში დარჩენას უთ ისინი ხალხის არჩეულ პრეზიდენტს არცნობენ. ჯარისკაცები ყაზარმებში არ ბრუნდებია, ჯობია ჯარი წავიდეს და საზღვარი დაიცვას. თეთრინავის ჩამორდების გამო ანკარასა და დამასკოს შორის ურთიერთობა იძაბება. ინციდენტის გამო ბრაზილიაში ვიზიტი შეწყვიტა თურქეთის პრემიერ-მინისტრმა. ოფიციალური ანკარა პირობასდებს, რომ საჭირო ზომებს მიიღებს. სირიის სახელმწიფო ტელევიზიამ დღეს თურქული სამხედრო თვითმფრინავის კურსი გამოაქვეყნა. სირიის შეიარაღებულმა ძალებმა F-4 ტიპის დამანადგურებელი სანაპიროდან 10 კილომეტრში ხმელთაშუა ზღვაში ჩამოართეს. თვითმფრინავი დაბალ სიმაღლეზე მიფრინავდა. თურქული მხარე ამ დრომდე ეძებს გადარჩენილ პილოტებს, რომლებმაც კატაპულტირება მოასწრეს. هدف جوي مجهول الهوية على ارتفاع منخفض جدا وبسرعة عالية فتصدى ყველაფრის ფრუსტრაცია მოხდა და შეუძლებელია რაიმეს დამალვა. ჩვენ ახლა ვცდილობ გავიგოთ თუ ზუსტად სად ჩამოვარდა თვითფრინავი. ამის შემდეგ ჩვენ ყველა საჭირო ზომებს მივმართავთ. თვითფრინავი ზღვის თავზე საზღვრის გასწვრივ მიფრინავდა და შემდეგ უკან შემოტრიალდა. შერტებულ სტატებში გახმაურებული სასამართლო პროცესი დასრულდა. უნივერსიტეტის საფეხბურთო კლუბის მწვრთნელს მოზარდების გაუპატეურება დაუმტკიცდა. 12-მა ნაფიცმა მსაჯულმა მძიმე დანაშაულში ეჭვმიტა ნელს მკაცრი ვერდიქტი გამოუტანა. 21 საათიანი კამათის შემდეგ ნაფიცმა მსაჯულებმა გადაწყვეტილება მიიღეს. ჯერი სანდუსკი დამნაშავედ იცნეს. საფეხბურთო გუნდის ყოფილი მწვრთნელს 48-დან 45 არასრულწლოვანის გაუპატეურება დაუმტკიცდა. 67 წლის სანდუსკი დარჩენილი სიცოცხლეს ციხეში გაატარებს. Our goal here has always been ჩვენი მიზანი ყოველთვის სამართლიანობის დამკვიდრება. ეს მიზანი ნაფიცი მსაჯულების ვერდიქტით დამტკიცდა. გვჯერა, რომ სიმართლემ გაიმარჯვა. რამდენიმე წლიანი მძიმე დაუღალავი მუშაობის შემდეგ საქმეს ნათელი მოეფინა. სერიულ მოძალადეს დანაშაული დაუმტკიცდა. მოზარდების გაუპატიურებაში დამნაშავედ ცნობილი ჯერი სანდუსკი პენსილვანიის კოლეჯის საფეხბურთო გუნდის მწვრთნელის თანაშემწე იყო. სანდუსკი ბრალდებას უარყოფს და აცხადებს, რომ მოზარდებთან მხოლოდ შხაპს იღებდა. ადვოკატის განცხადებით სანდუსკის მეუღლეს არასდროს შეუმჩნევია ქმრისთვის საეჭვო საქციელი. თუმცა დაზარალებულთა განცხადებით სანდუსკი 9-10 წლის ბავშვებს სარდაფში აუპატიურებდა. სანდუსკის ოჯახი ნაფიც მსაჯულების გადაწყვეტილებით იმედგაცრუებულია, მაგრამ ჩვენ პატივსაცემთ ვერდიქტს. სანდუსკი გასული წლის დეკემბერში დააკავეს. პროკურატურის მტკიცებით, ფეხბურთის სპეციალისტი დანაშაულს 15 წლის განმავლობაში ჩადიოდა. ინტერნეტის მუქარის გამო ამერიკელი ჯერსი მორტონს 11 წლის თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯეს. მორტონი პოპულარული ამერიკული ანიმაციური სერიალის საუს პარკის სცენარისტებს ანდერისტორებით დაემუქრა. მიზეზი კომედიურ ანიმაციურ სერიალში ისლამური რელიგიის შესახებ მომზადებული სკეტჩი გახდა. მოგვიანებით მორტონმა ისლამი მიიღო და ინტერნეტში გვერდი მუსლიმანური რევოლუცია შექმნა. ტერორისტული ორგანიზაციის ალ-ქაიდას პოპულარობას ეწეოდა. კიევის ქუჩებში ბრიტანელი პოლიციელები გამოჩნდნენ. გაერთიანებული სამეფო სამართალდამცველები ინგლისი იტალიის საფეხბურთო მატჩის დროს ბრიტანელ გულშემატრიურებს დააკვირდებიან. კიევში 6000-ზე მეტი ინგლისელი ფანია ჩასული. ჩვენ უკვე ვიყავით დონეცკში ინგლისის შვედეთის მატჩის დროს. თამაში გართულებების გარეშე დასრულდა. დონეცკში ძალიან ბევრი რუსი იყო, რომლებსაც ინგლისის ნაკრების მაისურები ეცვათ. ეს ძალიან გაგვიგვირდა. ეს იყო ბოლო ინფორმაცია. დღეს მთავარი თემები ნახეთ მთავარ გამოშვებაში 19 საათამდე გამშვიდობებით.